საქველმოქმედო აქცია ღონისძიება სამი წლის მარიამ პარასკევაშვილის დასახმარებლად გორის მუნიციპალიტეტის მოსწავლე ახალგაზრდობის კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრის მხარდაჭერით გაიმართა. მარიამი ღუძლის თანდაყოლილი დაავადებით დაიბადა და ახლა ძვირადღირებულ მკურნალობას საჭიროებს. საღამო მარიამისა და მისი მამის გულისამაჩუყებელი მიმართვით დაიწყო. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ და მეც ფარაულეთ და მეც გაგაძლიერეთ კეთილისათვის კეთებისათვის სუპერას ოჯახს ფარაულეთ მეც. ჩვენი სახლი ახალი ინიციატივა, მაჟორიტარი დეპუტატის ბიურო, გორის მუნიციპალიტეტის მოსწავლე ახალგაზრდობის კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრი, მოძრაობა დროა, სწორედ ამ ორგანიზაციების მხარდაჭერით განხორციელდა აღნიშნული ღონისძიება. ძალიან მნიშვნელოვანი საღამოა, მინდა აღნიშნო და პირველ რიგში უნდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ ამ ყველაფერში დღევანდელ საღამოს მონაწილეობაში, ჩატარებაში ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ადგილობრივმა თვითმმართველობამ. განსაკუთრებით უნდა აღნიშნოთ გამგებელი და უნდა აღნიშნოთ მაჟორიტარი დეპუტატის ბიურო, რომლების ინიციატივაც იყო და შემდგომში ეს ინიციატივა განხორციელდა ჩვენს მიერ ერთობლივად. მონაწილეობა, ანუ განხორციელება აიღო რამოდენიმე ორგანიზაციამ საკუთარ თავზე, რათა ეს საქველმოქმედო ორგანიზება ჩატარებულიყო წარმატებით და ესენი არის ჩვენი სახლი ახალი ინიციატივა, ეს არის მაჟორიტარი დეპუტატის ბიურო, ეს არის ადგილობრივი გამგეობა, ეს არის გორის მუნიციპალიტეტის მოსწავლე ახალგაზრდობის კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრი და ეს არის მოძრაობა დროა. მე მინდა ყველა ამ ორგანიზაციას მადლობა გადაუხადო იმ ადამიანის სახელით, იმ პატარა ბავშვის სახელით, რომელსაც დღეს მათი თანადგომა ძალიან სჭირდება და დარწმუნებული ვარ, ასეთი საღამოები იქნება სერიული სახის და ასეთი საღამოები ჩვენ შევძლებთ, რომ გაცილებით მეტ ახალგაზრდას, გაცილებით მეტ მოზარდს შეუწყოთ ხელი ჯანმრთელობისაკენ. ღონისძიებაში მონაწილეობას იღებდნენ გორის ქორეოგრაფიული ანსამბლები და მომღერლები. საღამოდან შემოსული თანხა მთლიანად მარიამის მკურნალობას მოხმარდება. ძალიან ბევრ საქველმოქმედო კონცერტში მიმიღია მონაწილეობა ჩემი პატარა კარიერის განმავლობაში და მინდა ყველას მოუწოდო, აბსოლუტურად ყველას, რომ დავეხმაროთ ერთმანეთს, იმიტომ რომ ჩვენ ქართველებს ყველა ქართველი გვერდით გჭირდება. მით უმეტეს, როცა საქმეა მდგარი 3 წლის ბავშვის სიცოცხლე. ჩვენ ყველა ერთად გვერდში დაუდგებით და ეს ადამიანი იქნება სრულფასოვანი ჩვენი საზოგადოების წევრი. მე მივესალმები ყოველთვის ახალგაზრდები ჩვენი ჩემი კოლეგები, რომ გამოდიან და პატარა ბავშვების დასახმარებლად, თუნდაც ვინმეს დასახმარებლად ესეთი რაღაც კონცერტები თუ ჩატარდება, ყოველთვის ვღებულობთ მონაწილეობას და მივესალმები ასეთ კონცერტებს ზოგადად ყოველთვის. მე მგონი კაი საღამო გამოგვიდა და თუ ამ პატარა ბავშვს და რაღაც დავეხმარეთ, მეტის წყალობით ყველაფერი კარგად იქნება.